Radicalii cuceași sajaruc în clubis ponze garbian, nați muzrobis ez nadzala de viertoba saerto dar mușaubs. Culminațiuri paza moahlovda, anus mirma, seco de bahal gigmas, promosat snateli dresmopines. Hangt livida detaluri șestavlis, ceagrma o evulicule, bizda microscopul i gamu cleo, bizdega dat gindarum. Radicalii opoziții hobby, ceaketil, treze siarul. Nu spagora dvera, ies neba naționale bis, dar mati colgis cu eșecujuli elemente bis muto, cavis, trapva, cucis. Alternativul teoria mati mokle mexierebă, radicalebs ubrau davits odebat, rom oveli gamosua, partiuli activi subta haerze seirnobat gada ikceva home, magram upro damagerebel varianze shevcherdet, zustaticia rom kuchis politika camgebiania, zustaticia rom radicalizmi mobezrebuli da damgleli tsarsulia, magram pravalgzirs tashvebuli shetstomis gameorebashits aris tavisebuli khibli, amitom letsadot gagebit da motminebit movekidot radicalebs kuchis politikis dabrunebis 317 მარცხისთვის განწირული მცდელობა აქვთ. Და რა თქმა უნდა, მიზიდულობის ცენტრი ისევ ნაცმოძრაობის ოფისია და მარაკაში გარევას ამჯერად ძალიან მონდომებით ცდილობს ვაშაძის ტრიო. Მას შემდეგ რაც ხმამაღალი განცხადებებით, ორკაციანი აქციებით და სხვა აკრობატული ილეთებით ყურადღება ვერ მიიქციეს, ვაშაძემ ამჯობინა, რომ მოძმე რადიკალებს შეუერთეს, ვიდრე აფსაიდში დარჩეს. დღეს ნაცმოძრაობასთან შეხვედრა გამართა, გეგმები შეთანხმდა და გამოაცხადა, რომ სრული კოორდინაცია ექნებათ. გავიარეთ ყველა სცენარი, ამბობს ის და ყველა სცენარი ნიშნავს, რომ მათ აქვთ ყველაფრის უფლება. Ვაშაძისთვის კანონი უბრალოდ ფურცელია და მზად არის სააკაშვილის გამო თავს სწორედ ყველა ქმედების უფლება მისცეს. Levan Khabeishvilis Facebook ვერცხლ დავეყნობით, ამ ჰიპერაქტიულ კანდიდატს ყველა სხვა ღირსებასთან ერთად ტელეპორტაციის უნარიც აქვს განვითარებული. Სხვა ვერაფრით აიხსნება დროის მცირე მონაკვეთში ქვეყნის სხვადასხვა წერტილში დაფიქსირების პარანორმალური მოვლენები. Khabeishvili რეგიონებში მხარდაჭერას ხდება პარალელურად მეტროში ექსკურსიაზე, პარალელურად ბრიფინგებს მართავს. Საარჩევნო კამპანიის ლოგიკა ითხოვს ბანერებს, სლოგანით ხაბე ყველგან და ყველაფერშია ჩიტის ღრტულებს. Ეს ის არის სიოქრის ან წამოწ ვიმა ეს ხაბეიშვილია. Ჯადოსნური კანდიდატი კონკურენტის კრიტიკასაც ასწრებს, ხალხის მობილიზება არ მოხდება კაბინეტებიად. Ადამიანებთან ლაპარაკის ნაცვლად დავნიშნავთ თათბირების თათბირების თათბირებს, კომისიის კომისიებს, არა ძვირფასებო ასე არაფერი გამოვა. ასეთი გზავნილი მელიასთვის სიყვარულით ხაბეიშვილისგან. მოჩვენებით ერთობა, როგორც ჩანს, არ მუშაობს და დაპირისპირებული კანდიდატები კოალიციებს კრავენ ერთმანეთის წინააღმდეგ. მელია ლელოსთან თანამშრომლობს, ხაბეიშვილმა ფსონი თავმჯდომარეობის კიდევ ერთ კანდიდატ გიორგი მუმლაძეზე დადო. Აღარ შეგახსენებთ, რომ ეს სწორედ ის მუმლაძეა, მელიას ორგანიზებით ოფისში საცემად რომ მიუვარდა. Khabeishvili მუმლაძის ინტერესები მელიას წინააღმდეგ ერთიანია. განსხვავება ისაა, რომ ერთ სავარძელში ორივე რა თქმა უნდა ვერ ჩაჯდება, მაგრამ სამაგიეროდ ნაცმოძრაობაში რომ გადაწყვეტილებას იღებს ვიწრო ჯგუფი ნიკა მელიასა და მისი გარემოცვის თანხლებით, ამას მუმლაძე ყოველ ჯერზე დაჟინებულად ამტკიცებს და ხაბეიშვილის სისხლზე წყალსავს სხამს. მუმლაძე პარტიაში დემოკრატიულ პროცესს ითხოვს, აი დემოკრატია და ნაცმოძრაობა კი მოგეხსენებათ, რომ რადიკალურად განსხვავებული სიტყვებია, მაგრამ თოდესაც საქმე პირად ინტერესებს ეხება, დემოკრატიას ძალიან მოსწონთ. Სააკაშვილის გადარჩენისთვის მებრძოლი ყველა სახეობის რადიკალი, რამდენად უცნაურიც არ უნდა იყოს, აშინებს თამარ ჩერგოლეიშვილს, რადგან მისივე შეფასებით ეს დაუღალავი ენთუზიასტები მიშას ადამიანად არ თვლიან. პატიმარი საკუთარი მიზნების მიღწევის ინსტრუმენტი ჰგონია და ამიტომაც ახდენენ მის დეჰუმანიზაციას და ინსტრუმენტალიზაციას. Და კიდევ ერთი დაკვირვება, ჯერ სააკაშვილის ჩამოსვლით იმუქრებოდნენ, ახლა მისი სიკვდილით იმუქრებიან. მართლა მაშინებს ეს ხალხი ეწერს თამარ ჩერგოლეიშვილს? Ruskamibs dizgilaobas olimpiuri simshvidit adevnebs tvals batoni romani, mas arts liderobis ambitsiebi atsukhebs da jer arts aravis navshi tsdilobs gadajdes, radgan mosafikrebeli dro kidev bevria, tumtsa Khabeishvil Mumladzis alians mains almatserad uqurebs da ambobs rom ki aks qvelas upleba monatsileoba miigos archevnebshi, magram akhla tu vinmes unda tavi komikurat gaikhados, amas veravin veravis daushliso. Mets minda ase amerikuli amerikis respublikuri partiis tavsdomareoba, magram sadariso gamkhila sakutari surmi ბატონმა რომანმა. Თაკო ჩაკვენს ასეთი მიუწვდომელი ოცნებები არ აწუხებს, მან ზუსტად იცის ვინ არის მისი სამიზნე და ჯიუტად განაგძობს მის რეპუტაციულ განადგურებას. ამ ადამიანს უჭირს კომუნიკაცია, ყველა გაექცა, ყველასთან კონფლიქტი მოუვიდა, რეიტინგი რომ ავიღო დამბიჭის ხელში, პარტიული რეიტინგი განახევრდა, მეტიც კიდევ უფრო ქვემოთ წამოვიდა. Ნუ ეს ცოცხალი დემონი ცხადია ნიკა მელია, თუმცა ამ ბრალდებების შინაარსი უკვე მოძველდა, ამიტომ ახალი კრიტიკული პასაჟი ჩარკვიანის არსენალში ასე ჟღერს, თქვენ წარმოგიდგენიათ ეს ადამიანი რომ შემოგპაროდა პრემიერ მინისტრად. ჩათვალეთ რომ ვერავინ ააღლიზავდა სავარძელსო, ამ დასკვნამდე ამისული თაკო ჩარკვიანი.
Ho, am să vedem cine ați măzdrăvăm ritorica șețvală, mai șem de grăț mamu ca mamul așa urmă de adă sturam rom, a organizeb Ucraina și adam e nebis sabrzolul țapanăs de măcala cheb să amă și pulsați stava zobeno, ahla bral de bibis racursi șețvală de ați cade menob heli supleba Ucraina și mebzol cartoleps, măcala cheubis ce amărt mă vite mucrebian, a e mucreba, martol guncigan marta verom, că gane și mrava, lițelia mucrebs canon, iromnis mihă, dutați tuki piri, schvac pe nișe era rebulzalep și oficial ura diritscheba, მოქალაქეობა ავტომატურად კარგავს და ტყუილია განცხადებები იმის შესახებ, რომ თითქოს ეს მოხალისეებსაც ეხება. Ერთ-ერთი მთავარი თემა ირაკლი კობახიძესთან ეს იქნება, რომელიც რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება. Გიორგი, როგორც მოსალოდნელი იყო, ამ თემას მოჰყვა შეურაცხყოფის და ბულინგის მთელი მიაღვარი სოციალურ ქსელში ქართული ოცნების წარმომადგენლების მიმართ და აქ, რა თქმა უნდა, ავტორები, ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები იყვნენ. ჩვენ ამ კამპანიას ნამდვილად არ მივაქცევდით ყურადღებას, რომ არა ერთი პოსტი გამაოგნებლად შეურაცხყოფელი და დისკრიმინაციული ავისი შინაარსით არ გაჩვენებდით ამ ფოტოს ნამდვილად და პრინციპში ყველანაირად ვცდილობთ რომ არ შეუწყოთ ხელი მის ტირაჟირებას, მაგრამ უბრალოდ გამოსავალი არ დაგუტოვეს. სხვა შემთხვევაში ჩვენ მას არ მივაქცევდით ყურადღებას, მაგრამ უფლება არ გქონდა რომ არ გამოხმაურებოდით აი ამ სტატუსს. აქ თავდასხმის ძალიან მძიმე დისკრიმინაციის ობიექტი რატიო ნათამიშვილია, შინაარს თქვენ თავად მიხვდებით, მე ხო ამაზე ჩაღრმავებულად ნამდვილად არ ვისაუბრებ. ერთი რაც შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ძალიან დიდი სირცხული ყველა ვინც ამას ხელს უწყობს, ვინც ამას ახალისებს, უნდა იცოდეს, რომ ეს არის სრულიად მიუღებელი და დისკრიმინაციული. Ნამდვილად უმძიმესი სანახავია ეს ფაქტი.